კომუნიკატორი დაბრუნდა პირდაპირ ეთერში უკვე ჩვენ სტუმრებთან ერთად. გიორგი ნაკაშიძე და ირინა ჩართოლანი არიან ჩვენთან, შემოგვიერთდნენ. მოგესალმები, დიდი მადლობა. დავიწყოთ პირდაპირ იმ კამპანიით, რომელიც რამდენიმე დღის წინ გამოჩნდა ვიდეოს სახით სოციალურ ქსელში. პრინციპში იდეა ძალიან მარტივია, საიდან დაიბადა ყველამ ძალიან კარგად ვიცით. უბრალოდ მოდი მოგვიყევით ამ ვიდეოს შესახებ, ვინ იყო იდეის ავტორი და როგორ მოახერხეთ ამ ვიდეოს გადაღება? ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და მე როგორც მამაკაცი ქალბატონს დავუთმო პირველ სიტყვას ინას. არა, მე ვფიქრობ, რომ ჯობია შემოყვანა. ძალიან ზუსტი მიგნება იყო ის ყვითელი ავტობუსები, რომლებსაც თქვენ სტიკერები მიამაგრეთ. პრინციპში ამ ყვითელ ავტობუსებს აწერია გზა 15 სასწრაფოს. თქვენი სტიკერების სახელწოდება არის ნუწამალ თბილისს. ნუწამალ თბილისს. ნუწამალ თბილისს, ხო. უშუალოდ ან მონაწილეობა მიიღო გიორგიმ ამ ვიდეოს, როგორც ნახავდით. ამიტომ რაღაცა ჯობია შეთქვეშიც მოყვეშენ. ნუ ეს რა თქმა უნდა ეს ყველაფერი პარადოქსი არ არის, ვინაიდან ოპერატორი არის ჩემი შვილი ლეონი ლუკა, რომელიც ამჟამად ევროპის ჩემპიონატს აშუქებს, პირველი არენა წასული არის საფრანგეთში და ირაკლი შენგელია ჩვენი ძალიან ახლო ადამიანი, რომლებმაც ერთთვის წინ ეს იდეა მოიფიქრეს შესაბამისად იმ დიდი პრობლემის გამო, რომელმაც ეს იმპულსი გამოიწვია ამ ადამიანებში და როდესაც იღებდნენ ამ კლიპს და საკუთნოდ ამ პერფორმანსის ასე ვთქვათ რეალიზება, მე დაურეკე ჩემ შულს და ვკითხე რა საპირებ მეთქი და ესეთ რაღაც ვაპირებთ და მე ვთქვი მე წამოყვებით მეთქი და ჩემი პატარა ალექსანდრეც წავიყვანეთ თან. Ну ეს იყო აი წინაპირობა, როგორ მოვხდი მე თვითონ აი ამ ძალიან გასაგებ მოწყობაში. ხო, ძალიან საინტერესო როგორ იყო რეაქცია თავად მძღოლების თუ ქონდა თქვა. ისეთი რა არის რაღაცნაირად ვეცადეთ რომ აგვერიდებინა თავი პირდაპირ კონტაქტთან, რაღაცნაირად ეს ჭვალებში ეს ეშმაკური რაღაცა ის ვიხმარეთ, ვინაიდან ამის შესაბამისი ნაბიჯი იქნებოდა, რომ ჩამოხევდნენ ამ სტიკერს, თუ დაინახავდნენ, რომ ვაკრავთ ამ სტიკერს რა. ამ სტიკერის რომლებიც გაჩერებაზე ელოდებოდნენ აი ამ ავტობუსებს და თითქმის უმრავლესობა არა, აი 99% ეთანხმებოდა და ჩვენ მხარეს იყო ნამდვილად, იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ, რომ საქართველოს მოსახლეობის 100%-ს აღელვებს ეს პრობლემა. თვითონ იმ ადამიანებს, ვინც აი ამ თემას ვისი რეგულაციაც ვისი გასაკეთებელია, იმ ადამიანებსაც პირველ რიგში, როგორც ამ ქალაქის მაცხოვრებლებს და საზოგადოებრივ საქართველოს მაცხოვრებლებს ძალიან ძლიერად აზიანებს და აი რა ვიცი, იდეა აქედან წამო. თუმცა იგივე სოციალურ ქსელში საკმაოდ ურაზროვანი იყო შეფასებები ამ ტექნიკურ დათვალიერებასთან დაკავშირებით. თქვენ როგორც მოქალაქეობრივი პოზიცია რა დააფიქსირეთ, ხართ ორი შვილის დედა. აი ამ ხრევ თქვენი პოზიცია დაგვითხრათ. Ну, გუნებრივია, მინდა რომ რა შეიძლება დროზე მოხდეს ამ კანონის შემოღება, ასევე მინდა რომ შემოწყდეს ის საწვავი და აუცილებლად მინდა რომ ეს სამუხრუჭე ის რაც არის ამ ხუნდები ხო რომელიც არის ასბესტის შეიცავს აუცილებლად ეს უნდა გაკონტროლდეს ხო იმიტომ რომ ასბესტი რო კითხო პირველი ასოციაცია არის კიბო რა და მილიონობით მანქანა არის არ ვიცი რა რაღაც რა ბიზნესი არ არის ანუ ეს უნდა გაკონტროლდეს რა გუნებრივია და მერე საზოგადოების რეაქცია ახსენეთ, ხო მე მაინც მაქვს შეგრძნება, რომ საზოგადოების უმეტეს ნაწილს მაინც იმ სიმძაფრით არის მის ის საფრთხეები, რაც მოყვება. Ну სიმძაფრით არის მის ვინაიდან, ну ალბათ რა ვიცი, ნევანდელი კვერცხი მაინც ხვალინდელ ქათამს ეს ის პრინციპი. მუშაობს და ადამიანი, რომელიც აი ამ პრობლემას დღეს არ ეხება ვინაიდან, არაც უხებს არაფერი, ის ფიქრობს, რომ მის ის არ გახდება აი ამ რაღაცა ძალიან საშინელი რაღაცნაირად ტექნიკური აგრესიის მსხვერპლი, რასაც მანქანების გამორაბულ გიქვია და ყოველ ფეხის ნაბიჯზე ხდება, ეს არ ეხება მარტო იმ ყვითელ სამარშრუტო მანქანებს, არ ეხება ყვითელ ავტობუსებს, ეს ეხება საბარგო მანქანებს, რომლებსაც აი ბეტონი გადააქვთ. მე პირადად ძალიან ბევრჯერ ვარ მომსწრე, რომ რაღაცა საცობში მდგარ ვარ და ჩემს წინ მიდის ან ავტობუსი, ან სამარშრუტო ტაქსი, ან
რაღაცა კონკრეტული მანქანა, თუნდაც მსუბუქი ავტომანქანა, რომელიც ისეთ გამონაბოლქს უშვებს, რომელიც აი რაღაცა ფაქტიურად ბურუს და ნისლს აყენებს, რომელიც მის უკან დგომ ყველა ადამიანს ალბათ ერთი 10 წლის სიცოცხლეს ნამდვილად ართმევს რა. შემიძლია მაგალითიც მოყვენ აცნობა, რომელმაც იმშობი არა ამერიკაში, აღმოაჩნდათ დედასაც და შვილს მძიმე მეტალები რა და რო იკითხეს რომ ეს აიდან და როგორ და კონდა თუ არა ტოქსიკურ რაღაც ნივთიერებასთან შეხება უთხრა ბუნებრივი არა და აღმოჩნდა რომ ეს ყველაფერი ჩვენ საყვარელ თბილისიდან წაიღა ჰაერის დაბინძურების კი ნამდვილად ამიტომ ვამბობ რომ ეს ბენზინიც უნდა გაკონტროლდეს ყველაფერთან ერთად ტექნათვალიერებასთან ერთად იმიტომ რომ ძალიან მძიმე მეტალებს შეიცავს ეს ჰაერი და ბუნებრივია, შრომის უნარიანობაზე ყველაფერზე მოქმედებს, კიბო და ასე შემდეგ. და რამდენადაც მე ვიცი, ეს აი რა პარადოქსი რა არის, რომ ყველა მანქანას ეს უკვე რაღაცა იუმორი არის, ტირილნარევი, დავაკვირდი, ყველა ავტობუს უკან რაღაცა კონკრეტული ჯანმრთელობის რაღაცა წამლის რომელიღაცა რეკლამა აწერე, რომელიც ჯანმრთელობას ეხმარება და ამავე დროს ისეთ გამონაბოლქს უშვებს ეს მანქანა, რომ ხვდები, რომ აი ეს парадокси абсурдის თეატრი თუ შეიძლება რეალობაში არსებობდეს, აი ზუსტად ამასთან გვქშეხება. და მე ხა პატრულს არანაირი პირიქით სამართალ დამცავების მხარეს ვარ, როდესაც ისინი სამართალს მართლა იცავენ, მაგრამ ძალიან მიკვირს, როდესაც თქვა ღერძულა ხაზის გადაკვეთაზე ადამიანს გამოეკიდებიან და ათლარიან ჯარიმას მისცემენ და გვერდზე შეიძლება ხუთმა მანქანამ გაიაროს, რომელიც ქალაქს აი ესე დიზაინს აყენებს, თვალხილული მაგალითი არის იმისა თუ როგორ აბინძურებს ის გარემოს და არანაირი რეგულაცია არ არის, რომ თუნდაც რაღაცა ჯარიმა და დონ ამ ადამიანს ან იმ ფირმას, რომელსაც ეკუთვნის ეს გადამზიდავი კომპანია იქნება თუ კონკრეტულად ეს ავტობუსების და სამარშრუტო ტაქსების რაღაცა კერძო ფირმა. არა აქვს მნიშვნელობა. სახელმწიფოს უნდა ქონდეს რაღაცა რეგულაცია, იმიტომ რომ თვითონ იმ ადამიანების ოჯახის წევრებიც მე მინდა ხაზგასმულად თქვა, ნუ ეკნევათ ილუზია, რომ ისინი არ დაზიანდებიან ამისგან. ეს რეგულაცია ოჯახში შეიძლება ახდება, მაგრამ ახსრულება ახდება. რეგულაცია არსებობს, ფურცალზე დაწერილი. ახსრულება ახსრულება. ხო, ამაში შემთხვევაში მაკირებია. და ეს ბოლო კითხვა უნდა კითხოთ, ეს თქვენ სოციალურ ჯგუფში შევიხედე, სადღაც 700-მდე ადამიანი შემოგიერთდათ უკვე, რას გეგმავთ მომავალში, ანუ რა სტრატეგიით აპირებთ მოქმედებას, რა თქვა, საინფორმაციო კამპანიის გავრცელებას ვიდეო რგოლების სახით, რაღაც პლაკატების გარკვევას ქუჩაში, თქვა, სხვა ჯგუფების შემოერთებას და რაღაც ეს დაგეგმილი თქვა. ანუ აპირებთ შემთხვევაში ჩვენი წარმოადგენლობით სახეები ვარ და არ ვარ კონკრეტულად. იმპულს გეტყვით ამის შესახებ, ვინაიდან ეს არის იმპულსი და არ არის რაღაცა კონკრეტული პოლიტიკური რაღაც აქცია, ეს არის ყველა მოქალაქის აბსოლუტური 100%-იანი მოქალაქეობრივი უფლებების და ჯანმრთელობის უფლებების დარღვევა. ეს იყო, ეს არის იმპულსური რაღაცა პერფორმანსი, რომელიც მსოფლიოში ძალიან მიღებული ფორმაა. და მე მაგალითად ურჩევდი ახალგაზრდებს, რომლებიც დაინტერესებულები არიან და იგივე პრობლემა აწუხებთ აი ესეთ მძაფრად, როგორც იგივე ჩვენ გვაწუხებს აი ეს მჯდომ მოქალაქეებს, შევიდნენ ამ გვერდზე, რომელსაც ქვია მე წამოვწავლავ თბილის Facebook-ში, ეს სოციალურ ქსელში და შეუძლია დააკოპირონ ეს სტიკერები და იგივე ქმედება ჩაიდინონ, სანამ აი ეს რაღაც ძახილი ჩვენ ჩვეულებრივი ადამიანების არ მივა და არ შევა იმ ადამიანების ტვინებამდე და ყურებამდე და რაღაცა კონკრეტულ ქმედებებში არ გადაიზრდება, ვინაიდან ხვალზე შეიძლება უკვე გვიანიოს და მთელი ერი დაინფიცირებულები ვიყოთ ყოველთ უკან დაუბრუნებელი რაღაცა დაავადებებით, რომლის წარმომავლობაც ღმერთმა უწყის როგორ უნდა დადგინდეს. და მე ნამდვილად დარწმუნებული ვარ, რომ აი ეს ყველაფერი ადამიანს 100%-იანად ისეთ დიდ ზიანს აყენებს, რომელიც ჩვენს გენოფონდზეც და აბსოლუტურად ყველაფერზე დამანგრეულად მოქმედებს, ისედაც ცოტანი ვარ და როგორც მოქალაქე მე მართლა შეძრწუნებული ვარ, იმიტომ რომ მე თვითონ შვილები მყავს, მე თვითონ
ახლობლები მყავს და ყველა ადამიანის ოჯახში არის შესული ეს პრობლემა და რო უკვირთ მე რატო შეიძლება ყოველ მეორე ადამიანს კიბო ჭირდეს შეიძლება მიზეზი აი ამ კონკრეტულ რაღაცა დარღვევაშიც კი იყოს რომელსაც ქალაქის დაბინძურება გამონაბოლქვის საქმე. და იმას დავუმატებდი რომ ანუ არავინ არ უნდა დავველოდოთ სახელმწიფოს რა ანუ აი ყველა ჩვენგან შეგვიძლია რაღაცა წვლილი შევიტანოთ და ეგ არის ალბათ ყველაზე ჯანსაღი სახელმწიფო პლატფორმაც ნებისმიერ დროს შეგვიძლია ანუ ხო ეგ არის რა ჩვენზეა რა ჩვენ უნდა მოგზავნით და რა შეგვიძლია გვერდში და ძალიან დიდი მადლობა და კიდევ და მოუწოდებ ყველა დაინტერესებულ ადამიანს და აკოპირონ ეს სტიკერები და რის სადაც მიეცემათ საშუალება თუნდაც ესეთი ბრჭყალებში ხულიგნური მეთოდით მიაკრან აი მანქანებში რომლებიც აბინძურებს ჩვენს უსაყვარლეს მრავალ საუკუნოვან ქალაქს. ძალიან დიდი მადლობა მომწანებისთვის. იმედოვნოთ რომ აღსრულებაში მოვა ეს რეგულაციები. ჩვენი სტუმრები იყვნენ ირინა ჩართოლანი, გრაფიკული დიზაინერი, გიორგი ნაკაშიძე, მსახიობი. გადავდივარ ჩვენ შემდეგ რუბრიკაზე, ქართულ მუსიკაზე, სადაც ვიყენებთ საქართველოს ტელევიზიის არქივს, უნიკალურ არქივს. ამჯერად ჩვენ მოვისმენთ ინოლა გურგულიას ორ მშვენიერ სიმღერას, ეს არის თები და იამნანა და შემსრულებლები არიან ია ლევანიშვილი, ხათუნა გაბისიანი, ნიო ნასლიშვილი და დათო ზალკალია. 1980 წლის ჩანაწერია და ეს ფილმი დამზადებულია, გადაღებულია საქართველოს ტელეფილმების მიერ. ანუ ყველა კომუნიკატორს.